მგონი არა მიუხედავად სიცივისა, მიუხედავად უიმედობისა, რომელსაც ყოველდღე თესავენ ჩვენში, არ უნდა დაუნებდეთ, არ უნდა გავცივდეთ, არ უნდა მოვეშვათ და ყოველდღე უფრო მეტნი უნდა მოვიდეთ და უფრო ბრძოლის სუნარიანები უნდა ვიყავთ, უფრო მეტი უნდა ვიბრძოლოთ ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი მომავლისთვის. Მინდა რომ მეტი ხალხი გამოვიდეს, ეს მუხტი არ დავარდეს, რაც ქონდა ყოველთვის. Მე მაგალითად დღევანდელი პრეზენტაციის მერე უფრო მომეცა მოტივაცია რომ აქ გამოვიდე და უფრო დიდხანს ვიდგე და ყოველდღე ჩემი აზრით უკეთეს იქნება თუ უწყვეტი პროტესტი გაგრძელდება. ოპოზიცია არ შევიდეს პარლამენტში და ბუნებრივი კრიზისი არის გარდაუვალი, მაგრამ პარალელურად, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის პერმანენტული აქციები, რომელსაც შეიძლება მოყვეს პიკეტირება, რომელსაც შეიძლება მოყვეს რაღაცა კონკრეტული ქუჩების პარალელურად გადაკეტვა, რომ მაქსიმალური დისკომფორტი შეიქმნას ქალაქში. ყველაზე სერიოზული ფორმა ეს არის პარლამენტში არ შესვლა და დანარჩენი უკვე სიტუაციის მიხედვით. აქციების გარდა სხვა გზას მე ვერ ვხედავ პირადად და შემოგვიერთდით. Unda dadges dro, ძალიან ცოტა ხანში ალბათ აქამდე მივალ გარდაულად, როცა სტუდენტი აუდიტორიაში აღარ შედის, როცა საჯარო მოხელე სამსახურში არ დადის, როცა ტრანსპორტითაც კი არ სარგებლობთ. აი ეს და ფეხით დავდივართ. აი ეს უნდა იყოს. პროტესტის ყველა ფორმა ამ შემთხვევაში არის მიღებული და გამართლებული. ყოველ შემთხვევაში მე ვთვლი, რომ პარალელურად იმ მოვლენებს, რასაც პოლიტიკოსები და იურისტები სამართლებრივად აწარმოებენ, აუცილებლად უნდა იყოს ქუჩა პროტესტის მთავარი ფორმა. ყოველდღიურ პროტესტს ექნება აზრი, თუ იქნება მასშტაბური. ჩვენ შემთხვევაში აუცილებელი იყოს დიდი მასშტაბი და ეს მასშტაბები იყოს ორგანიზებული სწორად. მე მგონი რაღაცა იწება.